გიორგი, რადიკალები სამოქალაქო დაპირისპირებით იმუქრებიან სააკაშვილი ქართულ ენას გაემიჯნა. ეს კი ნიშნავს, რომ ოპოზიციის ზოდიაქო კვლავ დესტრუქციულ ველშია. ექს-პრეზიდენტის მხარდამჭერი ტელესახეები კი ფეისბუქ ლანძღვის საგანგებო რეჟიმზე გადავიდნენ. შემდეგი სერია სავარაუდოდ საჯარო წყევლა იქნება. ავიწყოთ დღეს მთავარი თემით სააკაშვილის პროცესით, რომელსაც ნაცმოძრაობამ წინასწარ შეუქმნა უკიდურესად დრამატული ფონი. პირველი ცხდომიც მსგავსად აქციის მობილიზების მიზნით რადიკალების საბედისწერო ვერდიქტს აანონსებდნენ, თუმცა ვერც აქცია გასცა მუდმივ მოქმედ პარტიულ აქტივს და სასამართლომაც საკუთარი დღის წესრიგით იმუშავა. დაიკითხა სააკაშვილის ოჯახის მიერ დაქირავებული ამერიკელი ექსპერტ-ფსიქიატრი, რომელიც ლობისტური შოუს მთავარი გმირია. პროფესიული ტერმინების დეტალური სამედიცინო მონაცემების ბურუში გავიგეთ, რომ ძირითადი პრობლემა მაინც სტრესია, რაც დემენციის სიმპტომებსაც იწვევს, მაგრამ მთავარი დასვის მხარისთვის ოქროს სიტყვები ამერიკელი ექსპერტისგან იყო: გამოვრიცხავ სიმულაციას. ნუ ყველას გვესმის, რომ ეს საკვანძო საკითხია. რაც ახება მოწამვლის თემას, ეს ვერსია პროცესზე ნაკლებად აქტუალური იყო. ადვოკატმა ჯერ კიდევ გუშინ გამოგვიცხადა, რომ ტოქსიკური ნივთიერებების აღმოჩენის მიუხედავად არასდროს გვითქვამს, რომ პატიმარი მოწამლესო. სანამ ნაცმოძრაობა კამპანიას მართავს სახელად გადაარჩინე საქართველოს პრეზიდენტი, სააკაშვილი ყოველჯერზე გვახსენებს, რომ ის უკრაინის მოქალაქეა. ასე იყო დღესაც. უკრაინის მოქალაქე ვარ უპასუხა სააკაშვილმა მოსამართლეს, რომელმაც მოუწოდა სხდომაზე ქართულად ესაუბრა, მან კი უარი თქვა. უკრაინელი მაღალჩინოსანი ვარ, უკრაინის მოქალაქე ვარ და სხვა მრავალი მსგავსი ფრაზა ყოველჯერზე ადასტურებს იმის საპირისპიროს, რასაც მისი თანაპარტიელები გვიმტკიცებენ ხოლმე, რომ საქართველოს პატრიოტია ციხეში. თუ სააკაშვილი საქართველოშია, მაშინ უკრაინის მოქალაქეა, თუ ქვეყნის გარეთა ის გულანთებული ქართველი პოლიტიკოსია. და კიდევ ერთი დეტალი მისი სხდომიდან ადვოკატ შალვა ხაჭაპურიძეს, როგორც ჩანს, დაავიწყდა ვისიცავდა და სააკაშვილის რეჟიმი ასეთი სიტყვათ შეთანხმება წამოწდა, ეტყობა მანაც ვერა უარა წარსულს გვერდი. სააკაშვილის ლინგვისტურ დემარშს ყველაზე მკაცრი შეფასება ევროპული საქართველოსგან მოჰყვა. ქართულ ენასთან გაიბუტა, რადგან საქართველოში მისი ილუზიები რეალობასთან სასტიკად დამარცხდა. ასეთია თამარ ჩერგოლეიშვილის ვერდიქტი: ღმერთო აღონ ეს კაცი მოაშორე ქართულ პოლიტიკას, მე შევანგრევდი ციხის კარს, გავიტაცებდი და სადმე ტიბეტში დავტოვებდი ბუდისტ ბერებთანო. წერს სოციალში ჩერგოლეიშვილი. თემას ლელა ქებურია განაგრძობს: ქართველებს გაებუტა 100,000, რომ უნდა გამოსულიყო მისი სახელის ხსენება და არ გამოვიდა. ანწოფელიძის ქვეყანაში გმირი ეს არისო გვასაღებენ და მერე ხალხს ამუნათებენ თავგანწირვით, რატომ არ იბრძვითო. ეს ციტატაა ყოფილი დეპუტატის აღშფოთებული სტატუსიდან. ევროპული საქართველოს კრიტიკაზე საპასუხო დარტყმა სააკაშვილის მხარდამჭერმა ტელესახე კვესიტაძემ ითავა და ჩერგოლეიშვილს და სხვებს ყველაზე ამაზრზენები ეძახა. პასუხის პასუხმა არ დააყოვნა მას ევსაქების წევრი ექიმი ვახტანგ კალოიანი გამოეხმაურა, რომელმაც დაწერა, რომ ცოტა მეტ პასუხის გვებლობას თუ იგრძნობთ ის ჯგუფი, ვინც ამ რეალურად დრამატულ პროცესს სერიოზულობა დაუკარგა, ცუდი არ იქნება. ზუსტად ვიცი, რასაც ვამბობ. დამასხივებელი მანქანით დაწყებული ხვალ მოკვდება პრეზიდენტით დამთავრებულიო, წერდა კალოიანი. კვესიტაძემ არც კალოიანი დაინდო და დაბოღმილი სამარცხვინოდ არაჰუმანური ადამიანების პარტიული დღის წესრიგის მსხვერპლი ეძახა. პასუხის პასუხი კი ასეთი იყო, რომ კომენტარები მაფიქრებინებს, ისევ გააგრძელებთ შენ და მისი მეგობრები პროცესის დაზიანებასო. სასამართლოსთან შეკრებილი ნაციონალები კი დღეს ერთმანეთს რადიკალიზმში ეჯიბრებოდნენ და რადგან ფრაზები საყოველთაო დაუმორჩილებლობა, მასობრივი პროტესტი, მილიონების რისხვა უკვე საკმაოდ გაიცვითა, მათ რიტორიკაში ახალი ელემენტები გაჩნდა. ეს არც მეტი არც ნაკლები სამოქალაქო დაპირისპირებაა. თუ მოსამართლემ არ მიიღო ადეკვატური გადაწყვეტილება, ეს ძალიან სერიოზული წინაპირობა იქნება სამოქალაქო დაპირისპირებისა საქართველოში. იმუქრება ნუგზარ წიკლაური, არანაკლებ შეუწყნარებელია გია ბარამიძეს, პასუხისმგებლობას ვერავინ გაექცევა. სააკაშვილს რამე რომ მოუვიდეს, ამით შეიძლება ქვეყანას უბიძგონ სამოქალაქო დაპირისპირებისკენ, ამბობს ის, რითაც სულ უფრო მეტად მყარდება ეჭვები ნაცმოძრაობის message box-ის გადახალისების შესახებ. სანამ რადიკალების ვეტერანი თაობა სამოქალაქო დაპირისპირებას ანონსებს, ორ პოლუსიანი ნაცმოძრაობის ლიდერები საკუთარ გეგმას გვთავაზობენ. ერთი გეგმა ორი პირით ხმოვანდება, რადგან პარტიის თავმჯდომარეობისთვის ბრძოლა არავის დავიწყებია, კონკურენცია ძალაშია. მელია
ამბობს, რომ თუ კი განხილვა გონივრულვა და შეარდასრულდება, ასეთად მას წლის ბოლო მიაჩნია პარტიაც და სააკაშვილის ოჯახიც საკუთარ სამოქმედო გეგმას გამოაცხადებენ, რომელიც სავარაუდოდ ისევ მრავალგზის დაანონსებულ პროტესტს ეხება, რაც შეეხება მელიას პირდაპირ კონკურენტ ხაბეიშვილს. მან მორიგი მობილიზება დაანონსა, ფეისბუქ საზოგადოებას გამოსვლისკენ მოუწოდა, მეტი პათეტიკისთვის დაამატა, რომ სააკაშვილი არის გამოხატულება თუ როგორ აწამებენ და ტანჯავენ ქართველ ხალხს. ხაბეიშვილს ეტყობა მაშინვე დაავიწყდა ექს-პრეზიდენტი, რომ უკრაინელი პოლიტიკოსია.